Prezidentis iniciatívy čeknul kartul kartias Georgi Gachariats uerteba. Partiaši adastorebend, rom sakartvelosvis lideri Orbelianebis sasakhleši dilit imqopeboda da dokumentze, romelsats titkmis qvela prodasavlurma opozicia moatsera kheli Gachariats khelmoatserats dafiksirda. Gavrtselda aseve informatsia, rom prezidenttan dges Mamuka Khazaradzets imqopeboda. Aris tu ara es ase namdvilat da unda velodot tu ara Gacharia Khazaradzis chashlili molaparakebebis ganakhlebas Natali Jakhutashvili chag გურთება პირდაპირ ეთერში ამ თემით გისმენ ნატალი. Mamuka Khazaradze ჯერჯერობით არ გამოჩენილა ორბელიანების სასახლესთან. Პრესამსახურში განგვიცხადეს, რომ დღეს პრეზიდენტს არ დაუბარებია ათონელის რეზიდენციაში ძლიერი საქართველოს ლიდერი და გვითხრეს, რომ არ იციან ამ მხრივ რაიმე შეიცვლება თუ არა დღის ბოლომდე. ამის პარალელურად კი საღამოს 8 საათზე არის ჩანიშნული პრეზიდენტის საგანგებო ბრიფინგი და დიდი მოლოდინი არსებობს იმასთან დაკავშირებით, რომ სალომე ზურაბიშვილი განცხადებას გააკეთებს Khazaradze Gacharias ალიანსის საკითხზე, ვინაიდან სწორედ პრეზიდენტი იყო მთავარი ინიციატორი ამ მოლაპარაკებების დაწყების. დღეს დილით კი ათონელის რეზიდენციაში მოვიდა გიორგი Gacharia ექსპრემიერმა. ხელი მოაწერა მოულოდნელად ქართულ კარტიას, შემდგომ მოგვიანებით გაიგო ამის შესახებ ინფორმაცია მედიამ და მოგვიანებით გუნდშიც დაადასტურეს ეს ინფორმაცია. თუმცა უკავშირდება თუ არა გიორგი Gacharias შეცვლილი პოზიცია და მიღებული გადაწყვეტილება ორ პოლიტიკურ ლიდერს შორის პარაკებების განახლებას არ ვიცით. ეჭვებს ამძაფრებს ის გარემოებაც იმასთან დაკავშირებით, რომ შესაძლოა კონსულტაციებისთვის და ამ პროცესისთვის საბოლოო წერტილი არ იყოს დასმული, რომ სწორედ 9 პუნქტიანი შეთანხმების ერთ-ერთი წინაპირობა უკავშირდებოდა ქართულ კარტიაზე ხელის მოწერას და ოპოზიციურ ფრონტზე პოლიტიკური ალიანსი შედგებოდა იმ შემთხვევაში, თუ გიორგი Gacharias გუნდიც მოაწერდა ხელს ქართულ კარტიაზე. ეს ამას ემატება ისიც, რომ ჯერ კიდევ 26 მაისს გააცნო საქართველოს პრეზიდენტმა მის მიერ შემუშავებული ქართული კარტია საზოგადოებას და სხვა ოპოზიციური პარტიები მალევე შემოუერთნენ ამ დოკუმენტს. თუმცა Gacharias გუნდის პოზიცია ასეთი იყო, რომ ისინი ამ დოკუმენტის სულისკვეთებას იზიარებდნენ, თუმცა ხელს არ აწერდნენ ქართულ კარტიას. დღეს კი მოულოდნელად ჩვენთვის ცნობილი გახდა, რომ ექსპრემიერი შემოუერთდა ქართულ კარტიას. თქვენ შეგიძლიათ ახლა მოისმინოთ რა არგუმენტები აქვს ამასთან დაკავშირებით გიორგი Gacharias გუნდში. კარტიაზე ხელმოწერა ჩვენის მხრიდან არის გარკვეულწილად გამოსავალი იმ დროს, როდესაც ამ ეტაპზე ლელოსთან სამწუხარო შეთანხმება ვერ შედგა, რამდენადაც ორკულისიონების გარღვევას ქარტიის ჩანაწერი მათ შორის იძლევა. და რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი არგუმენტია მათ შორის ის მძიმე საარჩევნო ფონი, რომელიც ქვეყნაში გვიმდინარეობს, ისევე როგორც ვიზა ლიბერალიზაციის გაუქმების საფრთხე, რომელიც შესახებაც ევროკავშირის ოფიციალურმა პირებმა ისაუბრა და შეერთებული შტატების პოზიციები, რომელიც კიდევ უფრო მეტი მხარდაჭერის მომტანია ქართული ხალხის არჩევანისთვის. მომსეთ პარტიის ხელმოწერა იყო მნიშვნელოვანი გამოსავალი ამ ეტაპზე და იმედი გვაქვს, რომ ლელოსთან გავაგრძელებთ თანამშრომლობას. დიდი ალბათობით დღეს აღამოს 8 საათზე გახდება ცნობილი განახლდება თუ არა მოლაპარაკებები ორ პოლიტიკურ ლიდერ შორის და შედგება თუ არა Khazaradze Gacharias ალიანსი. აქ საინტერესოა ერთი დეტალიც. თავდაპირველად პრეზიდენტის ადმინისტრაციამ ჯერ კიდევ შაბათს გამოაქვეყნა ანონსი იმის შესახებ, რომ სალომე ზურაბიშვილი ორ შაბათს 5 საათზე გააკეთებდა განცხადებას. თუმცა დღეს მას შემდეგ, რაც გიორგი Gacharia მივიდა ორბელიანების სასახლეში, ახალი ანონსი გამოაქვეყნა უკვე ადმინისტრაციამ და განცხადების გაკეთების დრომ გადაიწია საღამოს 8 საათისთვის.